ჩემი გუნდის არის საუკეთესო. Red Bull-მა მოგვიწყო mini softbox-ი და გავაკეთეთ ასეთი მანქანები. ეს არის ჩვენი გველხოკერა, რომელსაც ქვია ყანწრექსი. ყანწი უნდა ყოფილიყო და ბოლოს გამოვიდა გველხოკერა. ეს არის ჩვენი პერფორმანსი. აქ არის სხვების მანქანები და მალე დაიწყება შეჯიბრება. გუნდში ვართ მე, ნიკა, ფიტა, კუშკა და ნიკოლოზი. ჩვენ გუნდს რა ქვია? ყანწრექსი. გიგი თქვენ ვიხართ? მე ვარ წამყვანი, ანუ საუკეთესო წამყვანი რაც არსებობდა Red Bull-ის ისტორიაში ზოგადად. მე არ შევაფასებ, მაგრამ მე ვიქნები ძალიან მკაცრი წამყვანი. დაგვინდე ცოტა კარგი. დავაჩქარო. გიორგი, პირველები ხართ თქვენ, ხო? დაგორებული ფარაონი. მანქანა და ფარაონები. მიზანი არის რომ ამ მანქანამ ისე მიაღწიოს აი იმ ფინიშის ხაზამდე, რომ არ დაიმტვრეს და დაფინიშდეს რა. ხო, და მაქსიმალურად სწრაფად მოხდეს ეს ყველაფერი. ბოლოს სამ ძალიან ძლიერ გუნდში, რომელიც ამ თვეების განმავლობაში ცდილობენ რომ ეს პერფორმანსი დაერგათ. საათნახევარი გქონდა დრო. ჩვენთან გარჩავა, რომელიც არის სპორტის მიმართულებით წარმომადგენელი მარკეტინგის მხრიდან და გამოყო ჩვენთვის დრო, რომ მოსულიყო. მადლობა. ესე ვთქვათ, დაეთრო. აპლოდისმენტები რა. აპლოდისმენტები, ჟიური, ხო, დაგიწევთ. აჩი წარადგინე შენთან. ამბა დავუწერ კარტკულას. კარგები არიან. ყანწრექს დავუწერ, კარგად ამიგრესაში. ელენიკა. ყოს ნუაწყვეტინებთ საუბარს. თეო, შენ ჟიური ხარ, ხო? აში სტარტის ხაზი არის ეს. მუხრუჭი შეამოწმეთ. მუხრუჭი არ არის. და აი ამ დაქანებაზე როგორ უნდა გააჩეროს, მაგრამ არ ვიცი. პილოტი არის გიორგი. პირველი გუნდის პერფორმანსი იწყება ახლა. ჩვენ კულისებში ვიხედებით აქედან. მოგესალმებით მოკვდავნო. მე მინდა წარგიდგინოთ. იხილეთ და გზა დაუთმეთ. პრინც გიორგი მოეგვიპტელო დანელიას. პირველი თავისი სახელით იყოს ის მემკვიდრე და ოფიციალურად ლიცენზირებული მძღოლი სრულიად უმოტორო სატრანსპორტო საშუალებით. დაბადებული პირამიდებს შორის არავის გაწვრთნილი და დარიგებული სოციალური ქსელების კრეატორების მიერ ამ ეგვიპტელ პრინცს ერთი ბედი აქვს. ფინიშის ხაზამდე მიღწევა. რადგან ლეგენდის თანახმად, რომელიც 10 წუთის წინ შეიქმნა, თუ ის გადაურჩება დაღმართს და 4-ვე ბორბალი ადგილზე შერჩება, ის გახდება მთელი ეგვიპტის ფარაონი. მე მინდა ამ პატარა ყანწით მოგიყვეთ ერთი ისტორია. ქვის ხანაში იყო ერთი მეომარი, რომელმაც დაიჭირა გველხოკერა და მისგან გააკეთა ყანწი. ამ განსხვავებული ყანწით მხოლოდ მაშინ სვამენ სადღეგრძელოს, როცა იმარჯვებენ.